what? No, I won't. Come on, man. Don't you know me, Gurek? You know what this means. Shane, it's a Sunni, eh? Come on, man. Don't tell me it's not a Sunni. I'm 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 a გარეთ მომავალ ამაზე ბევრად უკეთეს სამუშაო არ ხდება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ყოველ საღამოს სახლში ბრუნდებოდი და ამ სუნით გაჟღენთი ლოგინში ვწვებოდი. აი სწორედ ეს ვაკლია აქ. შენ გყავს ხალი? ვიცი რომ გყავს. ერთ რჩევას მოგცე. თუ მოგა გითხავს. რატმია ეს უთხარ, ეღოთ? Whatever you do, no matter what, თავი ესა. არმის ეს საშუალება რომ აქედან ცუცხლად შეიძლება წავიდეს, იმიტომ რომ მე რეთელი კვირა იმაზე იფიქრე. ახლა შევინ მე სხვა მანაძლებში. როცა მოვა. ნაცა დაელაპარაკე. რომ ფრენი წავიდეს აქედან. ეს არარეალური სამყაროა. იქ შეგიძლიათ იჩხუბო და მე ლოგოში შერიგდე. გესმის ასგეუნები. ხომ ვიცი რა სტიშნავს გაბრაზებული სექსი, როცა ერთმანეთს ეუბნებით ყველაფერს რაც დაგიგრომდათ, ამჟღავნებთ აგრესიას. აი ხომ ხდები. როცა გოგო ზემოდან გაждდება. თავიდან შეიძლება გული მოიეხოს. შენ ცუდი ბიჭი იყავი. და მე შენ შეიძლება ჩვენებო. იცოდე მე უროთ აღარ დაგენახო რომ სხვა ქალებისაგან გაიხედო. შეიძლება გაპატიო კიდეც. თუ გამათავებინებ. ხო, ხო, გაპატიებ. მე მგონი გაპატიებ. გაპატიებ. აი, აი უკვე ვათავებ. აი ახლა. აი ახლა, ზუსტად ახლა. მიპატიებია? მიპატიებია? ხო? ხო? მიპატიებია? მიყარხარ.